მიუხედავად რთული წარსულისა, ბედნიერი ვარ ჩემი ცხოვრებით. ბედნიერი ვარ, რომ შევძელი აღმომეჩინა ძალა, საკუთარი თავი და საყვარელი საქმე. გამეცნობიერებინა, ვინ ვარ და რა მინდა. ხანდახან მეშინია და შეცდომებსაც ვუშვებ, მაგრამ ვფიქრობ, თავისუფლების განცდა ყველაზე მნიშვნელოვანია, რათა ადამიანის ცხოვრება შედგეს. ეს ნონა გიუნაშვილის სიტყვებია. ალბათ ბევრს გეცნოთ, რადგან წლების წინ განსაკუთრებული ნიჭით თავი მთელ საქართველოს დაამახსოვრა. საკმაოდ მშვიდ გარემოში ვიზრდებოდი საყვარელ ოჯახთან ერთად. ვიყავი სამი და. მე ვიყავი შუათანა, ჩემზე უფროსი ერთი წლით და უმცროსი ერთი წლით. 9 წლის რომ ვიყავი, ჩემი უმცროსი და გახდა ავად და სამწუხაროდ დაუდგინდა ძალიან ძიმე დიაგნოზი სიმსივნე, რომელიც გამოც ის დავკარგეთ. ცოტა ისეთი განცდა მაქვს, რომ თითქოს იქ მთავრდება ჩემი ბავშვობა. საკმაოდ ახალგაზრდა და მებრძოლი გოგო სამი შვილის დედაა. პროფესიულ წარმატებასთან ერთად მათ მზრუნველობას არაკლებს. დედა ჩემი არის ძალიან მზრუნველი, ლამაზი, გვივლის, გვეხუტება, გვეფერება. ჩემი მეგობრის დედების უიძახიან, რომ ესეთი ახალგაზრდა გოგო სამი შვილთან ასეთი დიდი შვილები რანაირად ყავს და გაოცებულები ხდებიან ბოლოს. ყოველთვის ძილის წინანდილით მოდის ჩუად, მეპარება და მეხუტება. როდესაც სხვაგან მიდვარ დედიკოსგან მოშორებით, მის შეხტებს გარშე ვერ ვიცნებ და სულ დედიკოსთან დედაჩემ მეხუტედგო. ნონა გიუნაშვილი ამბობს, რომ ხატვა 6 წლის ასაკიდან დაიწყო. შემდეგ ქვიშაზე ხატვით დაინტერესდა და გადაწყვიტა პროექტ ნიჭიერში მონაწილეობის მიღება, სადაც გამარჯვებაც მოიპოვა. ჩემ ხატოს რაც შეეხება, ჩემი ხსერებიდან სულ ხატავ. მახსოვს ჩემი პირველი ნახატი, 9 აპრილზე მაქვს დახატული. პირველი ნახატი ქვიშაზე ხატვა დავიწყე დაახლოებით 10 წლის უკან. პირველად ინტერნეტში ვნახე ამ ხელოვნების შესახებ და იმდენად აღფრთოვანდი. რაღაცნაირად მომეჩვენა, რომ ზუსტად ის იყო, რაც მე მჭირდებოდა. ბავშვობიდან მინდოდა რაღაცნაირად ყურადღების ცენტრში ყოფნა, სცენაზე დგომაც მინდოდა. ვარ ძალიან სულსწრაფი, ემოციური და ეს ქვიშაზე ყველაფერი ერთად ხდება. ანუ სწრაფად ხდება რაღაც ამბის მოყოლა, ასევე შეგიძლია რაღაც ერთგვარი როლი მოირგო და ანუ შენ ქვიშასთან ერთად შენი ემოციები ჩააქსოვა იმ თემაში, რასაც აკეთებ და ამ მუსიკის ფონზე ერთგვარი შოუ დადგა. თავიდან სხვადასხვა ბურღულეულითაც კი ვცდილობდი მაგიდაზე რაღაცების დახატვას. მაგრამ მე როგორც იქნა, მე და მამაჩემმა დავხაზეთ რაღაც მსგავსი ტიპის მოწყობილობა ავაწყეთ, დავხაზეთ ჯერ და ავაწყეთ ეს მაგიდა, რომელსაც მივხვდით, რომ შიგნიდან უნდა ქონოდა განათება და მთავარი ეფექტის განათება აძლევდა. გავიგე, რომ სპეციალური ქვიშა არსებობდა, რომლის გამოწერაც იყო შესაძლებელი და რომელიც ვულკანის ამოფრქვევის შედეგად ჩდება ეს სპეციალური ქვიშა. მაგრამ ვერ შევწელი ამ ქვიშის გამოწერა, რაღაცა ძვირი ცხირდა და მოკლედ ვერ მოვაგვარე და გადავწყვიტე, რომ აქაც რაღაცა ალტერნატივა უნდა გამომენახა. და შემდეგ
ჩაოლებრივი საჩხერი საფშენებლო ქვიშა გავცერი ძალიან წმინდად. შეიძლება ითქვას, რომ არ ვიყავი ამ პერიოდში საკმაოდ თავდაჯერებული, რომ საკუთარი თავის რწმენა მქონოდა, რომ ამ ხელა სცენაზე და ხალხის წინაშე ამას შევძლებდი.